მათ სოფლიოს ქალთა ჭადრაკის გაგარინია და და მგონია რომ არც ერთ სპორტსმენს ჩვენი ქვეყნისთვის ჩვენი ერისთვის ამხელა სიხარული არც ერთ ადამიანს არ მიუნიჭებია რაც შეძლო ნონა. მე პირველად ნონასთან ერთად ვითამაშებ ტურნირში 76 წელს საბჭოთა კავშირის პირველობაზე თბილისში ტარდებოდა. საერთოდ მე გამოვირჩეოდი იმით რომ პარტიის წაგების მე ვტიროდი და ბოლო ტურში დავმარცხე, ყაიმი გავაკეთე უბრალოდ, რომ ერთ ვლაში ვიგებდი პარტიას და ნუ დავიწყე იქ რაღაც ხმაური ცდილი. და მახსოვს რომ ნონა მოვიდა და მითხრა რომ მამშვიდა რომ არ გცხვენიაო და ეხ ნონა მეუბნებ რა მოგივიდაო რა სტილი ხარო და ესე შემწყვა და გავჩუმდი რა თქმა უნდა. ხო არ გახსოვთ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ჩემთვის ეს იყო რაღაც რომ ნონა მაწყნარებს და შემწყვა.